Wins for Life World Run, ასე ჰქვია მასშტაბურ გარბენს, რომელიც კახეთში გაიმართა. ღონისძიება საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერითა და ფედერაციის სპორტი ყველასათვის ორგანიზებით შედგა. საქართველომ ყველაზე მასშტაბურ გარბენს მეათედ უმასპინძლა. ღონისძიებიდან შემოსული თანხა ზურგის ტვინის დაზიანებების განკურნების გზების საძიებლად Wins for Life-ის ფონდში სრულად გადაირიცხება. მსოფლიო რბენას სპორტის მინისტრის მოადგილე იოსებ ბაღათურია დაესწრო. ღონისძიებაზე ასევე იმყოფებოდნენ ცნობილი ქართველი სპორტსმენები. საქართველომ ასპინძლობს ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ მსოფლიო რბენას, სადაც მონაწილეობს 5000-ზე მეტი მოყვარული მორბენალი და პროფესიონალი მორბენალი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მით უმეტეს რომ ღონისძიება თავისი შინაარსით არის საქველმოქმედო და ღონისძიების ფარგლებში შემოსული სრული თანხა გადაირიცხება ზურგის ტვინის დაზიანების განკურნების კვლევების დასაფინანსებლად. პირველად ვიღებ მონაწილეობას, სამწუხაროდ პანდემიის დროს ვერ ჩავერთ, მაგრამ ყოველთვის ძალიან მინდა და მეც როგორც ზურგის ტვინის დაზიანებული ადამიანი, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ადამიანის ჩართულობა და მიხარია რომ მე დღეს აქ ვარ ის ოლიმპიადაზე და ვიღებ მონაწილეობას. უკვე მესამედ ვიღებ როგორც მახსოვს მონაწილეობას. 5 კილომეტრი არის ჩემი ოქროს სტანდარტი, ესე იგი დიდი სპორტული მიღწევებით ვერ გამოირჩევი, მაგრამ სხვა დატვირთვა აქვს, მგონია, ერთი ცხრი საქველმოქმედოა და მეორე ცხრი რაღაც კორპორაციულათაც კომპანიის თანამშრომლები ვიკრიბებით და ესეთი გარემო არის რა, პოზიტიური ძალიან.